იქ მისი ლაკი ბლოკი გამოვიდა. ო რა მაგარია ეგ. დამპალი კვერცხი. ო რა მაგარია ჩემი პირველი, ჩემი მეოთხე. გოდი მეგონა აი ესა. რა. აი უყურე რეინბო რომ ეწერა. და აი რეინბოს რო გავს ქვემოდან წერია. რა მაგარი ბრეინროტები მოდის როცა გიო მიდის. გიო დღეს წავიდა. აუ ეს ბურბალულია? ხო, გამოვიცანი. ეს კოკო ფანტომი. ეს ყველაფერი დებილობა არის, როცა რა. რა შემორჩება ეს ფიუზინგი. აი უკან ეს რო არის? რო წარმოიდგინე რომ ბრეინროტ გოდი გამომივიდეს. როცა შემოვიდნენ? არა. ეს განგსტერ ფუტე არა. მეც მე გოსტ შენთან დატენი მაშინ. ამას ამ ლაკი ბლოკი გამოვიდა, ჩემთან მარტო ბრეინროტ გოდი. აი გიო წავიდა და აი ეს ვერ დაინახა. ორი ლაკი ბლოკი მაქვს. 20,000. ბიჭო მე მილიონი ლაკი ბლოკი მექნება. შენ ორი ქონდა მარტო. მე ერთხელ ვიყიდე, მაგრამ სულ მოვიდა და ლაკი ბლოკ, ლაკი ბლოკ, ლაკი ბლოკ. აი ესე როგორც როცა გამოვიდოდა ბურბალი. არა, მე ვიყიდე, მერე სულ ყველანამ გაიგო და მერე სულ ყველანი მიყიდა. აუ იმენა ისა გავიგე ჟირაფას ეს და გავიქეცი. აი მართლა, რა მაგარია. გავიგე ჟირაფას ლესრე. ამასაც აი გიოს ვეტყოდი ამას, მაგრამ წასული. აი 16 წუთი შემიძლია. და დადასახო. იქ შეხედე. შეხედე. თა თა თა. რასტრალალიტუსის თალალა. მაგრად მეშინია რომ მომიპარონ. მეც რა მეშინია რომ მომიპარონ ბრეინროტ გოდი ჩემი. მე მომიპარეს თან სამჯერ. ეს არის ჩემი მეოთხე ბრეინროტ გოდი. რამდენიც ქონდა იმდენიც მომიპარეს, ოღონდ ახლა არ მომიპარავენ. მე ორი ცალი მომიპარეს. ვიღაცა დამყვებოდა ჩემ სერვერებში და ისა, წარა გავდიოდი. და სულ ცვლიდი ადგილებს და მერე ბოლო და ბოლოს დავარეპორტე და ახლა აღარ არის ჩემთან. და იცი როგორ უნდა გავიგო? სულ ყველგან უნდა გავიხედო, ორსართულიანი თუ იქნება. მე რო ტურიჩინო. კარგი, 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 კარგი. უიმე ჩემი ბაზა მაქვს. მე ჩაიკეტე ძმაო. ნუ თამაში ძალიან ეჭირება, მეშინია, რომ ვინმე შემომივა და გიპარავენ ჟირაფას ეს. აუ ასე AFK ვიქნები, დაველოდები და ნახავთ თუ კარგები გამოვა. კაი მეც. გორილო ვატრმანდრილო? Gorillo watermelondrillo. გორილო ვატრმანდრილო. სულ კაპუჩინოები გამოდის ჩემთან. ორი კაპუჩინო გამოვიდა. ახლა რაღაცა ჩიტი გამოვიდა. აჰა. აი და ჩემი ბაზა როდის მაცა ნახო ჩემი არა ჩემი ბაზა არის გაღებული. აქედან ვნახავ მე ქოია უნდა ვიყიდო. უ უ უ უ ბრეინროტის სხვას თუ გაკიდებ. მე გიო გაგიჟდებოდა ახლა. ჟირაფას ლესრე გამოვიდა, როცა გიო წავიდა. თან გავიგე ჟირაფას ლესრე. და კიდევ ლაკი ბლოკი. შენთან გოდ ლაკი ბლოკი გამოვიდა და სიკრეტ ლაკი ბლოკი. ოქროსი. ჩემ ბაზაში რამე მინდა გავყიდო. ეს კიდევ ამა აქვს ადგილი? ლერუ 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 ლე. ამას გადავიტან მეორე მხარეს. რამე მაგარი გამოვიდეს. La grande combinaciones. აი ზოგადად მასეთი ხმა რომ გავიგოთ. მაგარია ბრეინროტ გოდი რომ მაქვს და private სერვერში რომ ვარ. არ არის ამოხსვა ასეთი. მეც. ავტობაი. ეს არ მჭირდება. ლაკი ბლოკი მაქვს პირველად და მეორეჯერ. რამდენ ხანში გეხსნება? ნე ნე ნე. მალე მეხსნება. გეხსნება მალე? მაგარი. უი შენი. ნა. სკრტ. შემოვადრიფდე. 1 მილიონი. La grande combinazione. აუ ახლა მართლა ნუ გავიგო la grande. ხო მაგარი იქნება. აბა მოდი აი. რამდენი ფული მაქვს? 400 მილიონი. ბევრია. აი შენ 400 მილიონი გაქვს, მე 44 მილიონი მარტო. შენზე უფრო მეტი. შენ უფრო მეტი გაქვს. ასე ვნახავ ბრეინროტებს რა. დღიმი მაქვს ხო მე ცოტა. ნუ რამე მაგარი გამოვიდეს. La grande combinazione ან რაღაცა ტრალალელო ან რაღაცა მაგარი. მართლა ტრალალელო გამოვიდა. ო ის გახსოვს გოგო ტრალალელო გამოვიდა. და ლერუ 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 ლე. ე წეგან ჩემთან ეს გამოვიდა. ლერუ. Leru leru lerule. რა გავყიდო? ოთხ წუთში მესხნება. ყველაზე ცუდი ბრეინროტი. რა ეს ლეჯენდარია? არ მჭირდება პიპი ვატერმელონი. აქეთ გადასვამ ჩემ ჯირაფას ლესლს. ო, ახლა უნდა გამოვიდეს la grande combinazione და თუ გამოვა. აუ ლუკა, მგონი ღამე მარტო მაგრები გამოდის. არა, ღამე უბრალოდ შეიცვლება. უკვე რამდენი ფული მაქვს? აი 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 ეს მეგონა. აბა კატილი გუფო ეგონა. ლიონელე კაქტუსელი. ოი, მე არ ვიცოდი რომ ბაზა მოქონდა გასხმული. მილიონჯერ გამოდის რაღაცა მაგრები. ობა ობა! ბომბობინი გოსინი გამოვიდა. ლუკა, აი ასე მექმნია. აი ასე რაც მექმნია, აი ასე ბომბობინი აბა მეცადო. ლილა ლილა. ნუ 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 ნუ. ბლუბერინი ოქტოპუსინი არ მინდა. ბლუბერინი ოქტოპუს. ეს ფანტომი მეგონა. ო ბრეინროტ გოდი როდის გამოვა? ჩემთან უკვე გამოვიდა. აი, მაქვს ახლა. ლუკა, ახლა წამოიდგინე რომ გავიგო მაგრის ხმა. მეც. ბალერინა. არ მინდა. რა ბალერინაზე გიხარია ბლუბერინი ოქტო არა. სიგმა ბოი. როდის გამოვა მაგარი? იეს, მალე გამოვა ლეჯენდარი. ჩემთან როდის გამოვა მითიკი ან ლეჯენდარი ერთ წუთში. აუ, მალე ლუკა ნახე, ლეჯენდარი როდის გამოვა? ერთი წუთში. ცოტა მალე. აუ, ახლა გილღა გიждდება, როცა გაიგებს. ოი, მაგიო არის გიჟური ამ თამაში. მოდი ვიჩამში არ ვიცი. არა ის გისლუაშვილი, ნანო პლეის პალანდაშვილი. აა ისე ესე რაღაცა ტრაბელონო გამოვიდა, მაგრამ არ მინდა. მაგრამ როცა ყიდულობ ბურბალული ძალიან მოგვწონს, როცა პირველად ყიდულობ, მერე როცა ყიდულობ და ყიდულობ, უკვე დაიღლები და გაიგებ რომ რას გაძლევს მარტო და მერე უკვე აღარ იყიდი, აი რა. მართლა. 5000 მაქვს ფული. ნობინი ფიცანინი. შენი აზრით როდის გაჩუქებ? იეი, მალე იქნება. Lucky block. აუ, ახლა წარმოიდგინე რომ ძალიან მაგარი გამოვიდეს და გაიგო. აუ, რა კარგი იქნებოდა. La grande one to. On a shiny და სულ ყველა mutation. მე მაგამ უფრო მეტი ძალიან ბევრი ღირს ლა გრანდი. ბალერინა, მე ზღვა! მე მეყოფა. შენ 600. როგორ გაქვს მაგდენი? იმიტომ რომ აი იქ წავედი და ფული მინდოდა ავიღო და ჩავკეტე ბაზა და ვსე. 500 მილიონი როგორ გაქვს? ორე, ასე ხომ მივდივარ. ესე რა არის? წავედი აი ესე. აა ეს ახალი ბრეინროტი არის. ეს ახალი ბრეინროტი გამოვიდა. ე ლერუ ლერუ. გამო ოჩა. გამოღო ბაზა. შენ აუ იქ ყო სტრიპი ტროპი აქვს. ბრეინროტ გოდი ოღონდ. ნუ მაინც. აუ ეს უკვე რა უკვე მილიონებს მაძლევს. მე ჯერ 59 მილიონი მაქვს, 59 მილიონი, კაკოს რა აქვს მარტო? გახსენი, გახსენი. რა მოგივა? მოდი, მითიკსი. შპიონი გოლუბი რო ამოვიდა ძმაო. ბიკო ბიკო რატომ ეტყვია? იკაკოს მითიკ ლაკი ბლოკში ამოვიდა შპიონი გოლუბი. 7 7 days in the forest. 7 days in the forest. <laughs> Finito bombardiro. რო გავუყურე? გადარჩა. 360 no scope უნდა ვქნა. ამ იცი მე მინდა. აი, ეს არ მინდა. ეს მინდა. ლა ლა რატომ მეგონა ისა კოკოფანტო ელეფანტო? გაქვს. ისე რა შენია. თუ დაიმენდ ისინი გამოვა. აი უყურე ორი ცალი ასეთი. და ხო, დია მაგ მაინტერესებს. ბონე, კაი, ვერაფერს კიდევ ჩადო აი ასე. კაკტი ბაბა ბაბა წადი წადი. თუ რამე დებილობა გამოვა 10 ჯერ, ანუ ბაზა გეხსნება. კარგი გახუნე, მე რა ვიცი მოგიგონე. აი ეს 20000 აკეთებს? მე მეგონა 100,000 აკეთებდა. ნუბინი ბითანი, რა თქმა უნდა ჩავარტყამდი, რადგან კაკტო ჰიპოპოტამა გავიწიე. თუმცა თუმცა ხო რამეს მიზამდა? სლაპერი? ოქროსი მაინც სლაპერი, ვერაფერს ვერ მიზავე. ეს ვინაა? ვერ ციური. ბომბარდირო კროკოდილო, მე რავი მინდა. Bombardiro crocodilo. ინდექსი. მითიკი. ბომბარდირო კროკოდილო. ეს არ მიღებია? ვინ თქვა რომ არ მიღებია? გქონდა მანამდე, შენდა ბომბარდი. ეგ რა რათის ერთხელ იცი რა მოუვიდა ჩემს თამაშში? სუპერ ბლოკშიც რა მოვიდა ერთხელ, რომ სინამდვილეში ვთამაშობდით. ისა, ნუბინი პიცანინი. იმას უნდა დავატანოთ. ბამბინი კროსტინი. ესეც ჯირაფა სელესტრი. არა წარმოვიდგინე ბრეინროტ გოდი გამოვიდეს აი ახლა. ან სიკრეტი. სიკრეტისთვის ეს რა ხდება? რამდენ ხანში მაქვს სპინი? 15 წუთში. ე რატომ ვკვდი? ვა მე არც რატო ჩდები უკან? აუ! რა ხდება? გავიჭედე, აუ! კარგი, უკან ვბრუნდები, მაგრამ ჩაიკეტე ბაზა. 6. 31%-ია. მოტო. ჩაიკეტე. ასე. აუ, ჩავიკეტე. აუ. გამხსნა. ტანკს ერთ ფუტე რა გაჩნდი. აუ, წარმოდიან რომ ბრეინროტი მოდი გამომივიდე. ეს მაშინში პიპი პოტატო. მე ჯანდარებს აღარ ვგებით. ბიჭებო. მე ჯანდარები ბანძებია. მე ამოვიღე გული. ინდექსი გოლდი. Gold. ყველაზე კარგი gold მქონდა მე კოკო ფანტო ელეფანტო? ხო, მე ყველაზე კარგი მქონდა კოკო ფანტო ელეფანტო. აბა დაიმონდი ყველაზე კარგი მქონდა. ჩემი ბაზა სადაა? რა იკეტე ძმა? ბიჭო, ეს ლაგრან. რა ხდება ძმა? გვჭირია ბრეინროტები? გავდივართ მაშინ რა. თავიდან შემოვალ ცოტა ხანში. La grande. რა? რა? რა ნახეთ? კიდევ, კიდევ, კიდევ. ჰა. კარგი. რატო არ ერთვება? ტრიპა ბოი. კარგი, მე მოვაჩნ.